10 წელია რაც ჯგუფ ურსას სოლისტია. არ სურდა შექმნილ იმიჯს საფრთხე შექმნოდა, ამიტომაც დიდხანს იფიქრა, მისულიყო თუ არა პროექტ მხოლოდ ქართულში, მაგრამ პროექტმა მხოლოდ პოზიტიური გამოხმაურება მოუტანა და მისგან კიდევ ბევრ საინტერესო სელოდება. გიორგი ძოწენიძე სიმღერით არასდროს იღლება, მუდამ და ყველგამღერის. ხშირად კონკრეტულ მომენტებში იმასაც ეუბნებიან ხუმრობით, თუ ახლა რაღა ამღერებს, მაგრამ გიორგისთვის ეს არის სფერო, რომლითაც არ იღლება. ფინალში მოგებისთვის როგორც ის თავად გვეუბნება, სულითა და გულით იბრძვის და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ადამიანები არ გააწბილოს. როიწება ხოლმე მხოლოდ ქართული, ჩვენი პატარა ტელევიზორი გვაქვს და უყურებთ რა და აი ეს მუსიკა როა, რომ აი მხოლოდ ქართული იწება, აი მაგ დროს რაღაცა აი ჩვენ თელ სისხლში არის ხოლმე აფორიაკი. ჟიურის წევრების შეფასება მისთვის მნიშვნელოვანია, თუმცა არანაკლებელი ხოლმე მსმენელი შეფასებებს. ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა და ძალიან დიდ პატივს ვცემ თითოეულ ჟიურის წევრს, მაგრამ ხალხის აზრი არანაკლებად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, უფრო მეტად თუ არა ჟიურის წევრების შესაბამისად. ზუსტად ის მე რაც ვისაუბრე ახლა, რომ ადამიანები რომლებიც ფიქრობენ, რომ შენ ხარ კარგი მომღერალი და ესე გიცნობენ, თუ რაღაც შეცდომას დაუშვებ რეალურად, ხო, ისინი კი ამას აღარ იფიქრებენ. ჟიური ზუსტად იმიტოა ჩემი აზრით, რომ მან ობიექტურად განაცხადოს, თუ შენ რა შეცდომა დაუშვი სიტყვა სიმღერის დროს და რა გააკეთე კარგი. ნუ ადამიანებს, რომელსაც არ აქვს გამოცდილება სიტყვაზე მუსიკაში, უბრალოდ დაუჯერო, იმიტომ ისინი არიან ობიექტური ადამიანები, ხო, ჟიურის დროს. კონკურენტების არეშინია, ფიქრობს, რომ ოთხივე კონკურსანტს თავისი გულშემატკივარი ყავს და თითოეული მობილიზებულია იმაზე, რომ საკუთარი თავი მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინონ. ერთ კონკრეტულ ადამიანს არ უმღერის, მღერის მათთვის, ვინც სიამოვნებას იღებს გიორგის ნამღერისგან. მეორე ნახევარი არ ყავს, თუ შეყვარებული იქნება, არც ამას დამალავს. თუმცა მისი თქმით, ადამიანებისთვის მისი აზრი მუსიკის შესახებ უფრო საინტერესო უნდა იყოს, ვიდრე პირადი ცხოვრება. პროექტის დასრულების შემდეგ კი ახალ გამოწვევებთან გამკლავებას აპირებს. იმდენად მასშტაბურია ეს პროექტი, რომ ძალიან ბევრი გამოწვევები არის ახლაც. ანუ ჩემი ძველი გამოწვევები რა თქონდა, რა თქმა უნდა, იმას ვაგრძელებ და უფრო დიდი ძალისხმევით და პლუს ახალ გამოწვევებსაც მიიღებ. შესაბამისად, ჩემი მუსიკალური ცხოვრება ბევრად განვითარებული იქნება და ბევრად მრავალფეროვანი იქნება და ბევრად საინტერესო, ვიდრე აქამდე იყო. სამთებეროალს კაჭრეთის ამბასადორში პროექტ მხოლოდ ქართულის ფინალური შოუ გაიმართება. მესამე სეზონის გამარჯვებული კი ნებისმიერი შეიძლება გახდეს, მათ შორის გიორგი ძოწენიძე.